Kabatonu Nazi, urmărim mătlobar, da, guitmet dro, da, hart, tres, ceni, ca decemist, umari. Kabatonu Nazi, mero bizda sacrebulos, majoritari deputat obis, ramdeni partis, ramdeni candidati, da, registrirebuli, terjolis sau cosarceu, comisia și. Mire salme beați o tkens ma corebes, mi da gitra trum terjoli sau cu sarcin în comisia și orieta s-o oci od de etitri ori octombrie sarcin e bisat, dar registrebulia ori merobis candidat. Acădan, cartul iot neba democratul sa cartul sunt mier are registrebuli. Nașa govia și lui holo, meore candidati are sa inițiativă, grupul smilț, adgenili, bejam buțului, câte sul, tkens Olkshi registrebulia municipalitetis merobis ori candidati. Ასევე საინტერესოა სავალდებულო კვოტების პარალელურად რამდენად წარმომადგენლობითია ქალების რაოდენობა პარტიის მიერ მოწოდებულ სიებში და ყველაზე მეტი ქალი მაჟორიტარი კანდიდატი რომელ პარტიას ყავს. მოგახსენებთ იმას, რომ ჩვენ დავარეგისტრირეთ 11 პარტიული სია. აქედან პარტიულ სიებში რეგისტრირებულია სულ 277 კანდიდატი. Ხოლო მაჟორიტარულ საკრებულოს მაჟორიტარულ კანდიდატებს შორის სულ რეგისტრირებულია 45 კანდიდატი. Რაც შეეხება ქალების რაოდენობას, თითქმის ყველა ესე იგი ყველა პარტიას აქვს თანაბარი. E bătono. Da, e COVID pandemie spirobepsi, ra regulație bida, mitite bebi ca cum e boli, dar am denat mzat hart, ține sarcea unul, da, se vede că înci scris stres și acnat usap trogaremo. N-am duilat și eu cum e usap trogaremo, sunt inaidan, oții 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 sarcea unul, da, ce pandemie spirobepsi, ce va tare arcea unul, bi, holo, oții oții de etic li sarcea unul, bi, satuis, guaps, regulație, bi, da, e regulație, bi, ca fapti, sunt kenci sunt și nobași, arda, i șueba, kenci sunt și nobași, copmi suplevis, conepiri, termos, crinigi, sa da, sa dezinfecție, snarit, helebis, da, mușoebis, careșe. E ta de ti raseț, ესე იგი, ვისაც თერმოსკრინინგი არ ჩაუტარდება, ეს იქნება ამორჩეველი. Და აქ არის ის, რომ კომისიის თავმჯდომარე, კომისიის წევრთაგან კენჭისყრის დღეს შეარჩევს ერთ კომისიის წევრს, რომელსაც გადასცემს თერმოსკრინინგის აპარატს და რომელმაც უნდა უზრუნველყოს კენჭისყრის შენობაში ყოფნის მქონე კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე პირთა შემოწმება. Ყველანი უზრუნველყოფილი იქნებიან დამცავი საშუალებებით, ეს დამცავი საშუალებები იქნება პირბადე, რა თქმა უნდა, დამცავი ფარი და ერთჯერადი ხელთათმანება. Ყველა საუბრო საარჩევნო კომისია უზრუნველყოფილი იქნება ამისათვის. Კი ბატონო, ასევე საინტერესოა სულ რამდენი საარჩევნო უბანი გაქვთ თერჯოლის მუნიციპალიტეტში და აქედან რამდენია ადაპტირებული? Terjoli sarcino ulkshi shedis 33 sarcino ubani, akedan srulad adaptirebuli gvaqs 7 ubani. Da getqvit am ubnebis chamonatvas, es aris nomeri 02, 03, 14, 15, 20, 23 da 26 sarcino ubnebi aris srulad adaptirebuli. Კი ბატონო. ასევე რამდენად აქტიურია თქვენი მუნიციპალიტეტის ამომრჩეველი წარსული გამოცდილებით რომ გითხრათ და არჩევნებში მოქალაქეების მეტი ჩართულობისთვის რა აქტივობებს ანხორციელებთ? Ჩვენს მუნიციპალიტეტში ამომრჩეველთა რაოდენობა მიუხედავად რა სახის რა ტიპის არჩევნების უნდა ჩატარდეს, ამომრჩეველი თავისთავად აქტიურია და განსაკუთრებით აღნიშნავ იმას, რომ ყოველთვის აქტიურობს ამომრჩეველი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს. Იმისათვის, რომ ესე იგი რა აქტივობებს ანხორციელებს საოლქო საარჩევნო კომისია, გეტყვით იმას, რომ 2017 წელს საარჩევნო ადმინისტრაცია ახორციელებს პროექტს ფესობრივით ამორჩევეს. Და ეს არის ძალიან კარგი პროექტი, ვინაიდან ესე იგი გვაქვს შეხვედრები ხუდებით ამორჩევლებს და ესე იგი ამით ძლიერდება საარჩევნო ადმინისტრაციასა და მოქალაქეებს შორის კომუნიკაციას ვახდენ და ინფორმირებას ვახდენ თითოეულ ამორჩევლებს. ფესობრივით იმისათვის, რომ აი როგორ უნდა გადაამოწმონ მისი და მისი ოჯახის წევრების მონაცემები ამორჩევლებთ ერთიან სიაში, დაურიგდათ მათ ეს ფლაერები და ასევე შევახსენეთ ის, რომ როდის არის ამომრჩეველთა ერთიან სიაში ცვლილებების შეტანის ბოლო ვადა.
კი ბატონო, უღრმესი მადლობა, ქალბატონო ნაზირო, დაგვითმეთ დრო და იყავით ჩვენ. მადლობა თქვენ. დაგემშვიდობებით, ნახვამდის. კარგად ჩანდებოდეთ.